უბანი ძალიან მიყვარს მე, აი ახლაც რაღაც სიმყულდროვე და ისეთი. ნუ ძველი უბანია, მერე კაი ხალხი ცხოვრობდა აქ. მთაწმინდის ფერი დამახასიათებელი. სულ ყველა იყო მეგობარი. სულ ყველა მეგობრები ვიყავით. ვიცოდი რომ ვნახავდი, ვიცოდი უკვე წინასწარ ვისაც ვნახავდი. სასიხარულო იყო. ჩემ მეგობარმა გურამ ბზვანელი კომპოზიტორის ბიჭმა ცოლი მოიყვანა და ფუნიკულერზე ვიყავით. იქიდან გვიან წამოვიდით მე და გურამ ბაკურაძე. და ჩემი სკოლის მე ამხანაგი. ხო და აქ რო ჩამოვედით აი ჩვენ კუთხეში, არსენაძე სადაც ეს მე და ეს დავიბადეთ. ამან მითხრა რა კაი უბანში ვცხოვრობდითო და წარმოგიდგენ ეხლა სადა ვცხოვრობ. აბა მე ვუთხარ წარმოგიდგენ სად გადაგვასახლეს მე ვუთხარ. მოდი მე ვუთხარ ერთ ჭიქა ღვინო დავლიო. 3 საათია ღამის. სად უნდა დალიო კაცო, სიბნელეა კაციშვილი არ არის, დაკეთილია სახლი. მე ვუთხარი აი ახლა დავაბრახუნოთ ამ ფანჯარაზე, პირდაპირ ფანჯარი მივაბრახუნე და ერთმა ხანში შესულმა ქალმა გაგვიყო. რაშია შვილო საქმე, რამე ხო არ შეგემთხვათო, რამე ხო არ გიჭირთ? არა მე ვუთხარი დეიდა, არაფერი არ გვიჭირს, ქორწილიდან მოვდივართ. ამ უბანში დავიბადეთ, მე ვუთხარი ერთი ჭიქა ღვინო დაგვალევინა. კი გენაცვალო, გაგვიღეს კარები, ოთახი იმაში სახლში ატყდა ერთი კორიანტელი ეტყობა სიძეები თუ რძლები იყო რა. ერთ წუთში ისეთი პურმარილი გაშალეს, არაჩვეულებრივ. 15 წუთი ვიყავით ჩვენ. დავლიეთ სადღეგრძელო უბნის და რო გამოვდიოდით იმ ქალმა გვითხრა, შვილო რა კარგია რომ ესე გიყვართ თქვენი უბანიო. აქო სულ სხვა ხალხი ჩამოსახლდა ესო. ძალიან გულნატყენები წამოვიდით მე და გურამი. აი ესეთ რაღაცას მე მგონი მარტო ამ ქალაქში თუ გაგისწორებენ ესე ხასიათს და აი ამ უბანში.